დღეს აღამოს კახიკალაძემ Facebook-ის საკუთარ გვერდზე მომღერალი ვალერი გმელაძესთან ერთად ქართული ოცნების მაისურებში გადაღებული ფოტოები გაავრცელა. ფოტოები სასტუმროს ნომერშია გადაღებული. მელაძის კონცერტს, რომელიც ამ წუთებში ბათუმის პიაცაზე მიმდინარეობს, წარმოადგენს კომპანია Orbi ჯგუფი. ცნობილია, რომ იგივე კომპანია აშენებს ბათუმში სასტუმრო კომპლექსს, რომლის მშენებლობას დღეს პრეზიდენტმა სააკაშვილმა ჩაუყარა საფუძველი. ცოტა ხნის წინ სააკაშვილი მელაძის კონცერტზეც მივიდა. Мы с Кахикалаза дружим больше 15 лет. Мы близкие друзья. Кахикалаза ჩემი ახლო მეგობარია. ძალიან მიყვარს და დიდ პატივს ცემ. ჩვენი საერთო ფოტოსურათი პოლიტიკური აქცია არ არის. ეს უბრალოდ მეგობრული ფოტოა და არ მინდა ვინმე პოლიტიკურ კონტექსში განიხილოს. დღეს აქ საქველმოქმედო კონცერტზე ვარ. მუსიკა და პოლიტიკა შეუთავსებელია. თანაც მე პოლიტიკაში ბევრი არაფერი მესმის. მუსიკაში კი, მაგრამ პოლიტიკაში არა. Я никогда не